ვინც მოსკოვზე დაქვემდებარებულ უკრაინელ იერარქს თბილისში ჩამოხოთა, პირველი დაინტერესდა რა სტატუსით და რატომ ესწრებოდა საპატრიარქოში აუდიენციას ვადიმ ნოვინსკი, რომელიც აღნიშნულ შეხვედრაზე ერთადერთი საერო პირი იყო. ნოვინსკის განწყობები უკრაინული ეკლესიის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით საჯაროა. ანა ახალაი არ კვებდა ვინ არის და რა მიზნით ჩამოვიდა წარსულში რუსი, ახლა კი უკრაინელი ბიზნესმენი თბილისში. ეთუნე შეხვედრაზე, რომელზეც შენ საუბრობდი, ეს საქართველოს საპატრიარქოში 20 თებერვალს შედგა. ეხლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში ადევნებს სწორედ ამ აუდიენციის ამსახველ ფოტომასალას თვალს, როგორც ხედავთ, აქ საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებთან, პატრიარქის მოსაყდრესთან და მის მდივანთან ერთად იმყოფება მოსკოვის ეკლესიაზე დაქვემდებარებული უკრაინის ეკლესიის დელეგაცია, რომლის ერთადერთი წევრი იყო საერო პირი ბიზნესმენი ვადიმ ნოვინსკი. რა ვიცით ნოვინსკის შესახებ? ვიცით, რომ ის არის წარსულში რუსი, ახლა კი უკვე უკრაინის მოქალაქე ბიზნესმენი, რომელიც Forbes-ის მილიარდერთა სიაშიც კი ფიქსირდება, ასევე როგორც უკრაინული მედია იუწყება, საკმაოდ სკეპტიკურად არის განწყობილი ხელისუფლება ნოვინსკის მისამართით, მათ შორის როგორც ვიცით, უკრაინის მთავრობა და მთავრობის პროკურატურა აწარმოებს გამოძიებას ნოვინსკის მოქალაქეობის კანონიერებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება მის განწყობებს რუსეთთან, ამას ადასტურებს უკრაინულ მედიაში მის მიერ გაკეთებული განცხადებებით, მათ შორის ის, რომ თუ უკრაინული ეკლესია მიიღებს ავტოკეფალიას, მაშინ დაიწყება სამოქალაქო ომი. რატომ უმასპინძლა ასეთ ოდიოზურ ფიგურას საქართველოს საპატრიარქომ? ეს შეკითხვა ჩვენ დღეს შევეცადეთ დაგვესვა საპატრიარქოს წარმომადგენლებისთვის. ოფიციალურად თავად საპატრიარქო აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განცხადებას არ აკეთებს, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ სინოდის ერთ-ერთ წევრს, მეუფე დიმიტრი შიელაშვილს, რომელმაც გითხრა, რომ ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ის უახლოეს დღეებში გამართავს პრესკონფერენციას. უახლოეს დღეებში ვფიქრობ, რომ გავმართოთ პრესკონფერენცია და იქ ყველაფერს იქ გაქცევთ. პრესკონფერენციას რო გავმართავ, რამოდენიმე დღეში იქ ყველაფერი ამაზე ვისაუბროთ. ნოვინსკის ვიზიტთან დაკავშირებით პირველი ესაუბრა ასევე იმ პირებს, თეოლოგებს და პოლიტიკოსებს, რომლებიც აქტიურად აკვირდებიან საპატრიარქოს შიგნით თუ გარეთ მიმდინარე პროცესებს, როგორც თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილი, ასევე პოლიტიკოსი ზურაბ ჯაფარიძე თანხმობდნენ, რომ მსგავსი ოდიოზური ფიგურის და რუსეთთან აფილირებული პიროვნებების ვიზიტი საქართველოში ნამდვილად იქონიებს გავლენას იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც უნდა მიიღოს საქართველოს საპატრიარქომ უკრაინული ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხის მხარდაჭერასთან დაკავშირებით. ძალიან უცნაურია, იგი არც პროფესიით თეოლოგი არ გახლავთ, არც სასულიერო პირი, არც კონკრეტულად საპატრიარქოს თანამშრომელი და შესაბამისად ახლავს დელეგაციებს და ადგილობრივ ეკლესიებში მათთან ერთად ვიზიტს ახორციელებს, ბუნებრივია ეს რაღაცა ერთგვარ მინიმუმ სპეკულაციებს და ინსინუაციებს ბადებს, ხომ არ არის გარკვეული ტიპის მოსყიდვა, ფინანსური დაინტერესებით გადაბირება ამა თუ იმ საეკლესიო სუბიექტებისა. ეს არის ღია ვაჭრობა, რაც ძალზე უხერხული, არაეთიკური და უტაქტო გამოხატულებაა, რაც ფაქტობრივად რუსული მახასიათებელია. მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენლები, რომლებიც ემორჩილებიან რუსეთის საპატრიარქოს, ეს თავად მიანიშნებს საქართველოს საპატრიარქოს პრიორიტეტებზე და ფასეულობებზე. რუსეთის საპატრიარქო არის ჩვეულებრივი კრემლის პოლიტიკის გამგზავრებელი ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ჩვეულებრივი სახელმწიფო სტრუქტურა არის და მას არაფერი არ აქვს სინამდვილეში საერთო არც რელიგიასთან და არც ეკლესიასთან. და გასაგებია, რომ ჩვეულებრივი გზავნილი არის, რომ საქართველოს საპატრიარქო დგას კონკრეტულად კრემლის გვერდით ამ შემთხვევაში და არ დგას თავისუფლებისთვის მებრძოლი უკრაინელებისთვის და მათი ეკლესიის გვერდით. შეხვედრაზე, რომელიც საქართველოს საპატრიარქოში 20 თებერვალს გაიმართა, საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ უკრაინული ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხი იყო, რასთან დაკავშირებით და ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ ჯერჯერობით ქართულ ეკლესიას პოზიცია არ დაუფიქსირებია, საინტერესოა იქონიებს თუ არა რაიმე გავლენას მოსკოვის ეკლესიაზე დაქვემდებარებული უკრაინული ეკლესიის დელეგაციის ვიზიტი საქართველოს საპატრიარქოს გადაწყვეტილებაზე. ანა ახალაია საუბრობდა პირდაპირ